მოგესალმებით. Როგორც წესი, როდესაც დამნაშავეზე ვსაუბრობთ, ზრდასრულ ადამიანებს წარმოვიდგენთ ჩვენს გონებაში. Თუმცა არანაკლებ მძიმე დანაშაულებს ჩადიან ბავშვები მთელს მსოფლიოში. ზოგიერთი ბავშვი იმდენად საშინელ დანაშაულს ჩადის, რომ ეს ზრდასრულ დამნაშავესაც კი შიშის ზარს სცემს. Ამაში თქვენ თავად დარწმუნდებით ამ ვიდეოდან. Ასე რომ, მოკალათით კომფორტულად და უყურეთ ამ ვიდეოს თავიდან ბოლომდე. დავიწყოთ. Jordan Brown დავიწყოთ დამნაშავით, რომელმაც საკმაოდ უჩვეულო რეკორდი დაამყარა დანაშაულთან ერთად. Jordan-ი გახდა ყველაზე ახალგაზრდა დამნაშავე ისტორიაში, რომელსაც სამ დამოპატიმრობა მიუსაჯეს. თქვენი აზრით, რამდენი წლისაა ეს ბავშვი? Იქნებ ასაკით დიდია და უბრალოდ ბავშვს გავს. გაგიკვირდებათ და დანაშაულის ჩადენის დროს ის მხოლოდ და მხოლოდ 11 წლის იყო. წარმოუდგენელია, როგორი საშინელობა უნდა ჩაიდინოს ბავშვმა, რომ მას ამასახში სამუდამო პატიმრობა მიუსაჯოს სასამართლომ, ან როგორი ბოროტი უნდა იყოს ის ამ ყველაფერთან ერთად. Jordan Brown-მა დანაშაული 2009 წელს ჩაიდინა. Მას სურდა სამაგიერო გადაეხადა თავისი დედინაცვლისთვის იმის გამო, რომ ქალმა ის ცუდი საქციელის გამო სუბუქად დასაჯა. Jordan-მა კი იმოქმედა ღამით, სასტიკად. იმ დროს, როდესაც დედინაცვალს ეძინა. დილტ კი მშვიდად წავიდა სკოლაში. ბიჭი მეხუთე კლასის მოსწავლე იყო. ჩაიდინო დანაშაული და მეორე დღეს დილტ მშვიდად სკოლაში წახვიდე, ეს უკვე საკმაოდ დიდ სისასტიკეზე მიუთითებს, რადგან ბავშვზე ამ დანაშაულს არ მოუხდენია არანაირი გავლენა. Თუმცა, რა თქმა უნდა, სკოლაში ის პოლიციას ვერ დაემალებოდა და თან ყველა სამხილი მასზე მიუთითებდა. შესაბამისად, ის სკოლაშივე დააპატიმრა პოლიციამ. სასამართლოზე წარდგენილი სამხილების გათვალისწინებით, მოსამართლემ გადაწყვიტა 11 წლის ბავშვი გაესამართლებინა ისე, როგორც სრულწლოვანი. ყველაფერი კი დანაშაულის სერიოზულობიდან გამომდინარეობდა. Სწორედ ამიტომ მას სამუდამო პატიმრობა მიესაჯა. თუმცა ყველაფერი სხვაგვარად წარიმართა მას შემდეგ, რაც 2018 წელს მოსამართლემ თავიდან განიხილა საქმე. უცნაურია, მაგრამ ის გაათავისუფლეს. საბოლოოდ კი Jordan Brown-ი ციხეში 9 წლის განმავლობაში იჯდა. ახალი მოსამართლე ამტკიცებდა, რომ არ იყო საკმარისი სამხილები იმისთვის, რომ ის ციხეში დარჩენილიყო. თუმცა ბრალდების მხარე ამტკიცებდა, რომ სწორედ Jordan-მა მოკლა სასტიკად თავისი დედინაცვალი. რაც არ უნდა იყოს, ეს ამბავი ისტორიაში შევიდა როგორც შემთხვევა, როდესაც 11 წლის ბავშვს სასამართლომ სამუდამო პატიმრობა მიუსაჯა. Mary Bell შესაძლოა ზემოხსენებული Jordan Brown-ის შემთხვევაში მართლა მოხდა რაიმე შეცდომა გამოძიების დროს და ის სასამართლომ სამართლიანად გამოუშვა ციხიდან, რადგან ყველა სამხილი ვერ შეგროვდა. თუმცა ის შემდეგ ბავშვზე ნამდვილად არავის გასჩენია ეჭვი, რომ ის არ იყო დამნაშავე, რადგან Mary Bell-მა ისეთი რამ ჩაიდინა, რაც უბრალოდ წარმოუდგენელია. ეს არის გოგონა, რომელსაც ხშირად მოიხსენებენ ისტორიაში ყველაზე საშიშ ბავშვად. ის 1957 წელს დაიბადა. ფსიქიკურად გაუწონასწორებელი ქალის ოჯახში. დედამისი ბეტი ბელი საკმაოდ ცუდ ცხოვრებას ეწეოდა. წლების განმავლობაში დედამისი მერი საშინლად ექცეოდა. ყოველთვის უყვიროდა და ცემდა. ამბობდნენ, რომ დედა ცდილობდა ბავშვის მოშორებას და ამ ყოველივეს უბედურ შემთხვევად წარმოჩენას. წლების ძალადობა მერიზე დიდი გავლენა იქონია და მანაც შესაბამისად დიდი ტრავმა მიიღო. სწორედ ეს ყველაფერი გახდა მიზეზი, რომ ბავშვი მოგვიანებით უკვე საშინლად იქცეოდა. 10 წლის ასაკში Mary Bell საკუთარ დედაზე მეტად საშიში გახდა. 1968 წელი ქალაქ ნიუკასლის ერთ-ერთი რაიონისთვის ყველაზე უბედურების მომტანი წელი გამოდგა. მთელი ეს უბედურება კი Mary Bell-ს მოჰქონდა. დიახ, ის ხომ ყველაზე საშიში ბავშვია ისტორიაში. თავიდან 11 მაისს 1968 წელს 3 წლის ბავშვი გადმოვარდა სახლის სახურავიდან, სადაც თქვენ წარმოიდგინეთ და ის Mary Bell-თან ერთად თამაშობდა. არა, ეს დამთხევა არ იყო. ის სწორედ Mary Bell-მა გადმოაგდო იქიდან. ბიჭი ცოცხალი გადარჩა, მაგრამ მიიღო სერიოზული დაზიანებები. ძალიან მალე სამმა მშობელმა, რომლებსაც 6 წლის ბავშვები ჰყავდათ, მიმართეს პოლიციას საჩივრით, რომ თამაშების დროს Mary Bell მათ ჩვილებს აწამებდა და დახრჩობას ცდილობდა. Mary-ს მაშინ პოლიციამა უხსნა, რომ არ შეიძლებოდა ბავშვებთან ასეთი მოპყრობა. და თუ ის სწორად არ მოიქცეოდა და არ შეეშვებოდა ასეთ საქციელს, მოუწევდათ მისთვის ესწავლებინათ ეს ყოველობა შესაბამისი აღმზრდელობითი ფორმებით. თუმცა მერი არ გაჩერდა. ამავე წლის 25-მა ის ბავშვებმა, რომლებიც თამაშობდნენ მიტოვებულ სახლში, იპოვეს 4 წლის მარტინ ბრაუნის სხეული. რამდენიმე დღეში Mary Bell მივიდა ბრაუნების სახლში და დედას თხოვა, რომ ენახა მარტინი. რაზეც მარტინის დედა უპასუხა, რომ ის მკვდარი იყო. იცით რა უპასუხა ამ დროს მერიმ? მე ვიცი, მე მინდა რომ ის ნახო კუბოში. დიახ, ეს ბავშვიც Mary Bell-მა მოკლა.
1968 წლის 31 ივლისს გაქრა 3 წლის Brian Howe. მალე ის იპოვეს. ბიჭი იყო გაგუდული და მისი მუცელი იყო გამოფატრული, ხოლო ფეხებზე აღენიშნებოდა ძალიან ბევრი ჭრილობა. ექსპერტებმა დაამტკიცეს, რომ მკვლელი იყო ფიზიკურად სუსტი ადამიანი და შესაძლოა ეს ყოფილიყო ბავშვი. ყველა სამხილი Mary Bell-ზე მიუთითებდა. Mary Bell-ი აღიარეს დამნაშავედ ბავშვების მკვლელობაში და მიუსაჯეს სამუდამო პატიმრობა. სასამართლოში მან განაცხადა, რომ ის კლავდა მხოლოდ იმისთვის, რომ ეს ყოველივე ძალიან სიამოვნებდა. Mary Bell გაათავისუფლეს 1980 წელს. ამნისტიის შედეგად და მიიღო შესაძლებლობა შეეცვალა სახელი და დაეწყო ახალი ცხოვრება. დიახ, Mary Bell ისტორიაში ყველაზე საშიში ბავშვია. Bridge Bihari Pandey. რატომღაც ბავშვებს და მოხუცებს ჩადენილი მძიმე დანაშაულის გამო მკაცრად არავინ ასამართლებს. იშვიათია ტელევიზორში მოისმინო, რომ მოხუცმა ან პატარა ბავშვმა ჩაიდინა დანაშაული და ის მკაცრად გაასამართლეს. ერთგვარი დანდობა ხდება ასეთ დროს. რაც კარგია თუ ცუდია, ეს უკვე თავად გადაწყვეტთ. შემდეგი შემთხვევა ბავშვებს არ ეხება, თუმცა ეს იმდენად უცნაურია, რომ ამ სიაში უნდა მოხვედრილიყო. ეს გახლავთ Bridge Bihari Pandey, რომელიც ციხიდან 108 წლის ასაკში გამოვიდა. ბევრი 100 წლამდე ვერც კი საცხოვრებს ეს კაცი ციხეში გახდა 100 წლის და კიდევ 8 წელი იჯდა. საკმაოდ უჩვეულოა. წარმოიდგინეთ, როგორი მძიმე უნდა ყოფილიყო მისი დანაშაული, რომ ასეთ ასაკშიც კი არ გაათავისუფლა ციხიდან ის სასამართლომ. არდა როგორც წესი, მიუხედავად მძიმე დანაშაულისა, სასამართლო ათავისუფლებს უკვე მოხუცებულ პატიმრებს. Bridge 1987 წელს დააპატიმრეს. დეტალებს აღარ ჩაუღრმავდებით, რადგან ამ ვიდეოში სადაც ბევრ სასტიკ დანაშაულზე მოგვიწევს საუბარი. ამიტომაც მხოლოდ ზოგადად გეტყვით, რომ დანაშაული შურისძიების ნიადაგზე იყო ჩადენილი და გამოირჩეოდა დიდი სისასტიკით. გარემოება ძალიან ბუნდოვანი იყო. გამოძიება დიდხანს გრძელდებოდა. მთელი 20 წლის განმავლობაში და საბოლოოდ 2009 წელს Bridge გაასამართლეს და სამუდამო პატიმრობა მიუსაჯეს. თუმცა იმ დროს ის უკვე საკმაოდ მოხუცი იყო და უკვე 20 წელი ჰქონდა გატარებული მაინც ციხეში. იმ მომენტისთვის ის უკვე 106 წლის იყო. განაჩენის გამოტანიდან 2 წელიწადში სასამართლომ ის გაათავისუფლა, რადგან ხანგრძლივი პატიმრობის და სიბერის გამო დამოუკიდებლად გადაადგილებას კი აღარ შეეძლო და ის უკვე ვეღარაფერს დააშავებდა. გათავისუფლების შემდეგ პანდეი ხელით გამოიყვანეს საპატიმროდან ახლობლებმა. რამდენიმე თვეში კი უკვე თავისუფალი მოხუცი გარდაიცვალა. ჯო მანჩი. ზემოთ ვისაუბრეთ ადამიანზე, რომელმაც უამრავი წელი გაატარა ციხეში და ასევე ადამიანზე, რომელიც იყო ყველაზე მცირეწლოვანი პატიმარი. ეს საკმაოდ უჩვეულო და საინტერესოა, მაგრამ რა სიტყვით საპირისპირო სიტუაციაზე. მაგალითად, ყველაზე ხანმოკლე პატიმრობაზე. როგორ ფიქრობთ, რამდენ ხანს გაგრძელდებოდა ყველაზე ხანმოკლე პატიმრობა? ალბათ ფიქრობთ, რომ ეს შეიძლება რამდენიმე კვირა იყოს ან რამდენიმე დღე. არ. წარმოიდგინეთ, ეს პატიმარი ციხეში მხოლოდ 1 წუთს იმყოფებოდა. რაღაცნაირად ეს ყოველივე სპანჯბობის მომენტს გავს. ეს ყოველივე მოხდა 1905 წელს და ითვლება ისტორიაში ყველაზე ხანმოკლე პატიმრობის შემთხვევად. ჯარისკაცი ჯო მანჩი ერთ დღესაც ძალიან დათრო და იჩხუბა. შემდეგ ქუჩაში არეულობა მოაწყო, რის გამოც ის დააპატიმრეს. თავიდან უნდოდათ, რომ ის ერთი თვით ჩაესვა ციხეში, საზოგადოებრივი წესრიგის დარღვევისთვის. მოსამართლემ, რომელმაც ჯოს საქმე განიხილა, თქვა, რომ ეს დანაშაული ერთი თვით თავისუფლების აღკვეთას არ იმსახურებდა. ალბათ თავადაც უყვარდა დავევა და ადვილად შევიდა ამ ჯარისკაცის მდგომარეობაში. ამიტომაც მას 60 წამით თავისუფლების აღკვეთა მიესაჯა. სასაცილოა, მაგრამ ეს ფაქტია, რომელიც ისტორიაში შევიდა. თუმცა ჯოს რატომღაც არ იყო ამგვარი დასჭა და რამდენიმე თვეში ის კვლავ დათვრა. ამჯერად საქმე იმდენად სერიოზული იყო, რომ მის შესაჩერებლად პოლიციას იარაღის გამოყენებაც კი მოუწია. შეინ ჯენკინსი. არსებობს კიდევ ერთი მსგავსი შემთხვევა, თუმცა შედარებით ახალი და თანამედროვე. ჯენკინსი შეყვარებულს დაშორდა. ეს ყოველივე კი საკმაოდ ხმამაღალ და საჯაროდ გააკეთა. ჩხუბის შემდეგ ის სახლიდან გავიდა და ფანჯარას ქვა ესროლა. შემდეგ დაბრუნდა და კიდევ რამდენიმე ფანჯარა ჩაამტვრია. მისმა ყოფილმა პოლიცია გამოიძახა და ჯენკინსიც გაიქცა. პოლიციელმა ის მაინც დააკავა და ჩატარდა სასამართლო. მოსამართლე ძალიან გულმოწყალე აღმოჩნდა და ჯენკინსი სულ რაღაც 50 წუთით დააპატიმრეს. თუმცა ეს მხოლოდ ერთი მხარე იყო განაჩენისა. ჯენკინს 3 თვის განმავლობაში უნდა ემუშავა დასუფთავებაში და ამით უნდა ეგო პასუხი დანაშაულისთვის. ჩარლზ ფოსარდი. 1903 წელს ჩარლზ ფოსარდმა მოკლა მოხუცი კაცი. შემდეგ კი მოხუცი კაცის სახლიდან მისი ფეხსაცმელი წამოიღო. საბოლოოდ ისევ ფეხსაცმლის დახმარებით დაიჭირეს ის, რადგან ეჭვები მას შემდეგ გაჩნდა ჩარლზზე, რაც ხალხმა დაინახა, რომ ფოსაც მოკლული მოხუცის ფეხსაცმელი ეცვა. თავიდან პოლიცია მის უბრალოდ იმის გამო დაიჭირა, რომ ქუჩაში სვამდა და არეულობას აწყობდა. მოგვიანებით შეამჩნიეს, რომ მას ეცვა ფეხსაცმელი სპეციალური ინიციალებით, რომელიც მოკლულ კაცს ეკუთვნოდა. სიკვდილის დროს კი მოკლულ კაცს ფეხზე არაფერი ეცვა. ამის შემდეგ ის სასამართლოს გადასცეს.
პროცესზე ფოსარდი ძალიან უცნაურად და არაადეკვატურად იქცეოდა. Საბოლოოდ იმდენი გააკეთა, რომ ციხის ნაცვლად ფსიქიატრიულ კლინიკაში გადაიყვანეს სამკურნალოდ. წარმოიდგინეთ, ფოსარდი 71 წელი იმყოფებოდა ფსიქიატრიულ კლინიკაში და იქვე გარდაიცვალა. Gabriel March Grandosi. 70 წელი ციხეში ძალიან დიდი დროა. ეს ხომ მთელი ცხოვრება. 70 წლის შემდეგ პატი მარე უკვე მოხუცი გამოდის, რომლის ცხოვრება მას უკვე ჩაიარა. მან ხომ საუკეთესო წლები დაკარგა. ერთხელ ერთ ადამიანს სასამართლომ 384912 წელი მიუსაჯა პატიმრობა. არ მოგესმათ, ეს არის სასამართლო სისტემის არსებობაში ყველაზე მრავალწლიანი განაჩენი. სასაცილოა, რომელ მოსამართლეს მოუვიდა ეს თავში, თუმცა ისტორიის ნაწილი კი გახდა. ალბათ თავდაპირველი მიზანიც სწორედ ეს იყო. რა უნდა გააკეთოს ადამიანმა ისეთი, რომ მას 384912 წელი თავისუფლების აღკვეთა მიუსაჯო? დახოცოს ასობით ადამიანს, თუ მილიონობით ტონა აკრძალული ნივთიერება გაყიდოს. არც ერთი და არც მეორე. უბრალოდ არაკეთილ სინდისერი ფოსტალიონი უნდა იყო. აბსურდულად ჩანს, თუმცა რაგვიგურს განაჩენიც აბსურდული იყო. Gabriel March Grandosi ესპანელი ფოსტალიონი იყო, რომელიც არაკეთილ სინდისიერად ასრულებდა თავის საქმეს. ის თუ ცუდხასიათზე იყო, წერილები და ამანათები არ მიჰქონდა დანიშნულების ადგილამდე და წვავდა ხოლმე ცეცხლზე. ასევე ამოწმებდა კონვერტებს და თუ კი ფული იყო, იპარავდა. ჯამში მან 45000-მდე წერილი გაანადგურა და არ მიიტანა ადრესატამდე. ასევე მთლიანობაში 50000 ევრო მოიპარა კონვერტებიდან. რეალურად აქ ყველაფერი ესპანეთის კანონმდებლობის გამო მოხდა. ფოსტალიონი თითოეული წერილის დაკარგვისთვის 10 წლით თავისუფლების აღკვეთით დაისაჯა და ჯამში ის განაჩენი მიიღეს, რაც ზემოთ ვახსენეთ. მაგრამ ყველაფერი, რა თქმა უნდა, ისე არ მოხდა, როგორც სასამართლომ გადაწყვიტა. თლიანობაში გაბრიელი 14 წელი იჯდა ციხეში. მან გირაო გადაიხადა და შემდგომში გაათავისუფლეს. ტერი ნიკოლსი. ხშირ შემთხვევაში, როდესაც დამნაშავე სასამართლო მიურჩის სამუდამო პატიმრობას, გადის წლები და საქმე ხელახლა განიხილება. შეიძლება სამუდამო პატიმრობის ნაცვლად ადამიანი 10-ან 15 წლის მერეც კი გაათავისუფლა. ასეთი არაერთი შემთხვევა ახსოვს ისტორიას და ჩვენც ვისაუბრეთ კიდეც ამის შესახებ ვიდეოში, სადაც გაჩვენეთ პატიმრები, რომლებიც ყველაზე დიდხანს ისხდნენ ციხეებში. თუმცა, ზოგიერთი სასამართლო ამ ფაქტის თავიდან არიდების მიზნით პატიმარს ერთდროულად რამდენიმე სამუდამო პატიმრობას ურჩის. რას ნიშნავს ეს? თუ კი წლების შემდეგ პატიმარს შეეხება ამინისტია და სასამართლო გაათავისუფლებს, მაშინვე ამოქმედდება მეორე სამუდამო პატიმრობის განაჩენი და თუ კი მეორესაც მოუხსნიან, მაშინ მესამე და ასე შემდეგ. გააჩნია თავდაპირველად რამდენ სამუდამო პატიმრობას მიურჩიან პატიმარს. ასე ძირითადად განსაკუთრებით მძიმე დამნაშავეებს ექცევიან. ზუსტად ამ მდგომარეობაში აღმოჩნდა ტერი ნიკოლსი. მან ტიმოთი მაქვეისთან ერთად უმძიმესი დანაშაული ჩაიდინა ოკლაჰომა სიტიში. ტიმოთი სასტიკი დამნაშავე იყო. 1995 წლის 19 აპრილს ტიმოთი მაქვეიმ ტერი ნიკოლსთან ერთად საფეთქებელი ნივთიერებებით სავსე სატვირთო მანქანა მიაყენა ოკლაჰომაში განლაგებულ ალფრედ მერის სახელობის ფედერალურ შენობასთან. და დისტანციური მართვით ააფეთქა ის. აფეთქება იმდენად ძლიერი იყო, რომ შენობის ნახევარი სულად ჩამოიშალა და შედეგად 158 ფედერალური აგენტი და 19 ბავშვი გარდაიცვალა. მაქოისთვის არ იყო ცნობილი, რომ შენობის მეორე ნაწილში ბაღი იყო განლაგებული, სადაც ბავშვები დაიხოცნენ. აფეთქებიდან რამდენიმე საათში მაქოი დააკავეს. სასამართლომ მას სასიკვდილო განაჩენი გამოუტანა. სწორედ მისი თანამზრახველი იყო ტერი ნიკოლსი. ნიკოლსი ერთ-ერთ ყველაზე დაცულ ციხეშია გადაყვანილი ADX Florence-ში. მას 161 სამუდამო პატიმრობა მიესაჯა. ეს კი იგივეა, რომ ვეღარასდროს დატოვებს ის საპატიმროს. იცით ფილმი Hannibal Lecter-ზე. მის შესახებ ბევრი საინტერესო ფილმია გადაღებული. ფილმები კი გადაიღეს ტომას ჰარისის წიგნის მიხედვით. ლექტერი პირველად გამოჩნდა თრილერ წითელ დრაკონში, როგორც შესანიშნავი ფსიქიატრი და კანიბალიზმის მიმდევარი სერიული მკვლელი. სწორედ რობერტ მოლტლსის რეალურ ისტორიაზეა გადაღებული ეს უამრავი ფილმი. რობერტი გაიზარდა ლივერპულის ხელმოკლე ოჯახში. კუჩაში ადრე აღმოჩნდა და იძულებული გახდა საკუთარი თავით ევაჭრა. იგი გახდა ნარკომანი და იყო მუდმივად დეპრესიული. მას ჰქონდა რამდენიმე თვითმკვლელობის მცდელობას, თუმცა ყოველივე მათგანი არ დამთავრდა სიკვდილით. სხვათა შორის, სოციალურმა მუშაკებმა და ექიმებმა აღნიშნეს, რომ რობერტი ძალიან ჭკვიანი და კარგად აღზრდილი ბავშვი იყო, მაგრამ მისი ფსიქიკა სამუდამოდ დაინგრა. რობერტი 21 წლის იყო, როდესაც ციხეში მოხვდა, მას შემდეგ რაც სასტიკად ცემა საკუთარი კლიენტი, რომელიც მას ბავშვების გარყვნილ სურათებს აჩვენებდა.
მოდულსის მიუსაჯეს სამ დაუპატიმრობა და მოათავსეს ციხეში, სადაც სასტიკად გაუსწორდა თანამესაკნე პედოფილს. 1977 წელს მან და კიდევ ერთმა პატიმარმა სავადმყოფოში კიდევ ერთი პაციენტი აიყვანეს მძევლად და დააკავეს. იგი 9 საათის განმავლობაში ყავდათ დაკავებული. სანამ პოლიციამ საკანში შეჭრის ბრძანება არ გასცა, კარი რომ გააღეს, მათ დაღუპული მძევალი დაინახეს. მოდულსის მსხვერპლი იყო პედოფილი. მათ ის აწამეს და მოკლეს. თავის ქალა გახსნეს და აშკარად ჩანდა, რომ ტვინის ნაწილი აკლდა. დიახ, ის რობერტ მოდულსი შეჭამა კოვზით. რობერტი გაასამართლეს და გაგზავნეს ციხეში. მან კიდევ მოკლა იქ ორი კაცი, სანამ გადაიყვანდნენ სამარტოს საკანში. ის დღემდე ცოცხალია და სამარტოს საკანშია მოთავსებული. მასთან ურთიერთობა ეკრძალება ყველას და მხოლოდ სპეციალურ სამსახურში მყოფი ადამიანები მიდიან მასთან. სწორედ ამიტომ დღეს უცნობია, თუ როგორ გამოიყურება ის. ისიც კიდევ არაერთ თანამედროვე ფილმს უდევს საფუძვლად რეალური დამნაშავების ისტორიები. მაგალითად, ფილმი ის. ფილმი, რომელიც სტივენ კინგის წიგნის მიხედვითაა გადაღებული, რა თქმა უნდა, გამოგონილ პერსონაჟისგან შედგება, თუმცა ამ ფილმის მთავარი გმირის, ჯამბაზის პერსონაჟს რეალური ამბავი უდევს საფუძვლად. რა თქმა უნდა, რეჟისორი და სცენარის ავტორი მას არასდროს იტყვიან, თუმცა კინოკრიტიკოსები დარწმუნებულნი არიან, რომ ფილმის საფუძველი სერიული მკვლელის ჯონ გეისის ისტორია. საქმე იმაშია, რომ ჯონ უეინ გეისი ჩვეულებრივ ჯამბაზად მუშაობდა და ბავშვებს ართობდა. ის დაბადების დღეებზე გამოძახებითაც კი დადიოდა. ამ ყოველივემ კი მისი სახელი ბევრად უფრო დაამახსოვრა ხალხს. პირველი მკვლელობა გეისმა ჩაიდინა 1975 წლის 2 იანვარს. ამავე წელს ცოლმა ის მიატოვა. განქორწინების შემდეგ აღარაფერი უშლიდა გეისს ხელს, რომ გაეგრძელებინა თავისი საქმიანობა. მეორე მკვლელობიდან დაახლოებით 3 წუთში მივიდა მასთან მისი ყოფილი ცოლი, მაგრამ ვერაფერი შეამჩნია. გეისი შეშინებული იყო და სხეული სასწრაფოდ ავტოფარეხში გადამალა. ამის შემდეგ მკვლელობებს უფრო ზუსტად გეგმავდა. მკვლელობის გეგმა შემდეგნაირი იყო. საღამოობით გეისი დასეირნობდა მანქანით და არჩევდა მსხვერპლს. 10-დან 25 წლამდე ახალგაზრდებს. შემდეგ ეცნობოდა და თავისთან მიჰყავდა სახლში. აუპატიურებდა, სცემდა და აწამებდა. ეს ყოველივე კი ძალიან დიდხანს გრძელდებოდა. წამებებს შორის კი გეისი მსხვერპლს ბიბლიას უკითხავდა. შემდეგ კლავდა და სარდაფში მალავდა. და როდესაც სარდაფი გადაივსო, მათ მდინარეში ყრიდა. ზოგ შემთხვევაში მსხვერპლი თავად მიდიოდა გეისთან სამშენებლო კომპანიაში სამსახურის დაწყების მიზნით. სასამართლომ გეისი დამნაშავეცნო 33 ადამიანის მკვლელობაში და მიუსაჯა 12 სასიკვდილო განაჩენი და 21 სამუდამო პატიმრობა. მის სახლში პოლიციელებმა ათობით გახრწნილი გვამი იპოვეს. 1994 წლის 10 მაისს განაჩენი აღასრულეს და ის სიკვდილით დასაჯეს. სიყვარულის მეძებარნი. ეს ფილმი ალბათ იცით. სიუჟეტი ასეთია: დასავლეთ ავსტრალია, 1987 წელი. ფსიქოპატი ჯონი და მისი მეგობარი ქალი ეველინი ახალგაზრდა გოგონების მოტაცებით ერთობიან. აუპატიურებენ მათ, შემდეგ კი ხოცავენ და ტყეში მარხავენ. შემდეგი მსხვერპლი 17 წლის ვიკი მალოუნი მიხვდება, რომ მათგან თავის დასაღწევი ერთადერთი გზა ეველინის ჯონის წინააღმდეგ ამხედრება. საშინელობაა, თუმცა ასეთი წყვილი რეალურად არსებობდა. ეს დევიდ და კეთრინ ბირნების ოჯახი იყო. ისინი ახალგაზრდა გოგონებს საკუთარ სახლში იტყუებდნენ და იქვე კლავდნენ. მთლიანობაში ამ საშინელმა წყვილმა 4 გოგონა გამოასალმა სიცოცხლეს. საინტერესოა, რომ მეხუთე მსხვერპლმა მოახერხა თავის დაღწევა და გაიქცა. სწორედ მისი ჩვენების საფუძველზე დააკავეს წყვილი და სამუდამო პატიმრობა მიუსაჯეს. დევიდმა ვეღარ გაუძლო ამ ყოველობას და მოგვიანებით თავი მოიკლა ციხის საკანში. კეთრინი კი დღემდე ციხეში ზის. მოსამართლე არ განიხილავს საქმეს, რადგან სწორედ კეთრინი იყო 4-ვე მკვლელობის ორგანიზატორი. ევილენკო. ფილმის სიუჟეტი ასე ვითარდება. 1984 წელს კიევში კომუნისტი მასწავლებელი ანდრეი ევილენკო სამსახურიდან გაირიცხა, რადგან პედოფილური კავშირი ჰქონდა მის სტუდენტებთან. ამავე წლის 15 მაისს პედოფილი ევილენკო იწყებს ბავშვების გაუპატიურებას, მათ დანაწევრებას და შეჭმას. ანდრეი ჩიკატილო მთელი მსოფლიოსთვისაა ცნობილი. თავისი პირველი მკვლელობის შემდეგ ის ჩვეულებრივად ცხოვრობდა, იმსახურა ჯარში, მუშაობდა მასწავლებლად, დაოჯახდა და შვილებიც კი ჰყავდა. 1978 წლიდან 1990 წლამდე სულ ჩაიდინა 53 დანაშაული, რომელთაგანაც 35 იყო ბავშვი. თუმცა თავად ჩიკატილო აღიარებს, რომ მსხვერპლი გაცილებით მეტია. 1984 წელს დააკავეს პირველად, თუმცა მტკიცებულებების არარსებობის გამო ის გათავისუფლეს. 1990 წლის 20 ნოემბერს კვლავ დააკავეს. ამჟამად მტკიცებულებების ფონზე და მიუსაჯეს სიკვდილით დასჯა. 1994 წლის 14 თებერვალს მისი განაჩენი სისრულეში მოიყვანეს და ის სიკვდილით დაისაჯა. კლიანობაში ჩვენი ვიდეო ასე მიიწურა. გმადლობთ, რომ ბოლომდე უყურეთ. აუცილებლად გამოიწერეთ არხი და არასდროს გამოტოვოთ ახალი და საინტერესო ვიდეო ჩვენს არხზე. დროებით.